გაჩვება ეთერში, რომლის რომელთან დაკავშირებით პრეზიდენტი ჩეველმანა დოლიძემაც კი გააკეთა განცხადება, მამბზანა რომ ისერი საფრთხე აირჩილო ამით რუსთავი ორმა აცილა, მათ ორსთან აიცილა თუ საერთოდ აგვაცილა ყველაზე ეს უკვე არ და ეს მინდა თქვენ კითხოთ, თვითონ აი რა არის ამ კლიპში, რა ხდება, რა უფლებით, რა უფლება ჰქონდა რუსთავი ორს, რომ ეს გაეკეთებინა, ჰქონდა თუ არა ეს უფლება და ასე შემდეგ. აი მინდა ამით დავიწყოთ, თუ არა ხართ წინააღმდეგი. მე არ მესმის რაშია საფრთხე და საერთოდ რა საფრთხეზეა საუბარი. მე ვთვლი, რომ ეს ყველაფერი არის სიტყვების თამაში, სიტყვების რახარუხი და სამწუხაროდ სპექტაკლი, მორიგი, რომელიც მრავალი გვინახავს ჩვენ მრავალი ამ ბოლო წლების განმავლობაში. რა არის საფრთხე? რომ მიხეილ სააკაშვილი ჩვენ მუდმივად გვემუქრება, რომ ის სადღაც ჩამოვა და შემოვა და შემოვარდება, ეს ახალია ვინმესთვის? არ არის ახალი. ყოველდღიურად დაახლოებით. ხო, მილიარდჯერ გვაქვს უკვე მოსმენელი. ჩავიდა კიდევაც, ერთხელ ხო ჩავიდა უკვე სარფში და იქით ამ მხრიდან დადგა და რაღაც მაგიდა გაშალა და რაღაც თათფირი ხო მოაწყო. სხვა თემაა ჩვენ ამის გვეშინია თუ არა, ჩვენ ნამდვილად არ გვეშინია. სხვა საკითხია რეალურად რისი უნარი და რისი ძალა აქვს სააკაშვილს. უფრო მეტად აქვს რაღაცის გაფუჭების ძალა და უნარი, თორე არაფრის გაკეთების და ვერავის ეგ ვერ მოერევა, მაგრამ ხო შეიძლება რამე გააფუჭოს. თვითონ ცხოვრობს რაღაც ილუზორულ სამყაროში. რომ ის ამბობს, რომ აქ ჩამოვა, იქ ჩამოვა, აქ შემოვა, ბოლოს რაღაცა თქვა არჩევნებზე, კახეთში ვიქნებიო, რთელს თველს დავესწრები კახეთშიო, ეს ახალი ამბავია ვინმესთვის? არა. რომ მეორე საკითხზე გადავდივარ უკვე. თქვენ ხო დაახლოებით კლიპი რის თაობაზე ამ იმ საკითხებზე გადადის? კი, კი, კლიპში. შეიძლება ყველას არა. კი, კლიპში დასაწყისში ვამბობთ, რომ ახლა მიხეილ სააკაშვილი ხუთში უნდა ჩამობრძანდეს თურმე 5 ოქტომბერს იქ სადღაც სარფში. ხუთიანზე ხო გიჟდება საერთოდ სააკაშვილი, სულ ხუთიანი მოყავს. საერთოდ სარკალული ციფრების ისაა. და ხუთიანი მოწონს. მეორე საკითხია საუბარია თურქეთზე. რა არის გასაკვირი? მე ვამბობ, რომ მიხეილ სააკაშვილი უმზადებდა და ახლაც უმზადებს ბათუმს თურქებს გადასაცემად. რა არის აქ გასაკვირი, ან რა არის აქ ტყუილი? და რა ამას არაკეთებდა სააკაშვილი? ან თავად თურქეთის მოქმედებები არ არის გამომწვევი? რა გვინდა ამდენი ლაპარაკი 2 დღის წინ თუ 3 დღის წინ სარფის საზღვარზე? აი მოდი ვთქვათ რამდენიმე რამ. აი სარფის საზღვარი. სარფშია საზღვარი. ყველა ხო არა იქ ნამყოფი სამწუხაროდ. რა თქმა უნდა. იქით ამ ხრიდან, აი რო გადახვალ თურქეთში, აი გასტი ამ საზღვარზე გადახვედი. თუ არ ვწდები ახლა მე, თუ არ მეშლება, 11 კილომეტრშია პირველი დასახლებული პუნქტი. 11 ნუ იქნება, ვთქვათ მე მეშლება ეს კილომეტრი. შეიძლება 9, შეიძლება 12. რამდენიმე კილომეტრშია პირველი დასახლებული პუნქტი. ანუ რო გადახვალ 1, 2, 3 კილომეტრი არაფერი არ არის. ეხა კითხვას ვავ. ორგანიზაცია ეგეთი თურქეთში, სხვათაშორის ბატონი გიულენის ორგანიზაცია, ის აფინანსებს ასე ვთქვათ, რუხი მგლები. და ბატონი გიულენი ვინ არის? მიხეილ სააკაშვილის პირადი მეგობარი, გიული ალასანიას ბიზნეს პარტნიორი, ხო? დიახ. ახლა თურქეთის ახლანდელი ხელისუფლება აცხადებს, რომ გადატრიალების ერთ-ერთი მომწყობი თურქეთის წერი და თურქეთის წერი. აი ეს რუხი გლები არის ორგანიზაცია, რომელიც ბატონი გიულენის დაფინანსებული ორგანიზაცია. აი ხო კითხვა. ეს ორგანიზაცია ანკარაში კი არ დგას და მღერის. მოდი ჯერ რა ვთქვა, სარფის საზღვართან მოვიდა მღერის სიმღერას. რა სიმღერას ღერის? ეროვნულ სიმღერას. აშავებს რამეს? არა. იმ სიმღერაში რა სიტყვებია? თურქული მიწა თურქებისთვის. თუ თურქეთისაა, თუ თურქებისაა, თუ თურქებისთვისაა. თურქული მიწა თურქებისთვისაა. გამაგებინე. სარფის საზღვრიდან რამოდენიმე კილომეტრი არც ერთი სახლი არ ადგას. რატო ჩამოვიდა და დადგა სარფის საზღვარზე და მღერის? ვის უმღერის ამ სიმღერას? ვინ უნდა მოისმინოს ეს? თობა ჩვენ. რა თქმა უნდა, ახლა არ არის საჭირო, რომ ძალიან ჭკვიანი და გამჭრიახე გონების პატრონი იყო, რომ მიხვდე, რომ ამ სიმღერას ესენი ჩვენ გვიმღერია.
Sad gwimgheria, sarpshi. Da, khalks minda shevakhsen ro sarpis ikit, aseuli kilometrebi teritoria, es ari sakartvelos teritoria, romelits miitatsa turketma. Da, daiqo mitatseba 18 tsels, 1918 tsels. Mere faktobrivat samtsukharot gaphormde es 1921 tsels, kho? Magram 18 tsilidan miitatsa ukve, praktikulat. Ase tseli ar ari gasuli, 98 tselia gasuli tu 18 tsels avighebt tsertilat, atulis tsertilat. Ese igi 98 tselis cin miitatses teritoria, romeli chvenia. Im teritoria s-a turcit se zahian, ahla, sarpi s-a zvortat, modia, da, aki zahian, ro turculi mica turhatom. Meureram, vin mestui saidum luarom, celebis gan ma vlobași, la paracobeni mazerom, batumi ozu, ozu geti da, ahalci heu, turcheti sa da, turcheti sunt da obrundes, magram rahte bai citro. Rustavi Orzerovi Khavi, Chveneterši, ik jurnalistvistvis gaugebari iqo, rodis da vin tkvao. Ager irma iqo pirvel arghze, jurnalisti iqo Salome Asatiani, romelmats utkva rodis tkva eso, akhla me sitkva sitkvit zustad. Salome Asatianma tu aris izda, vinme jurnalistma is arnishnaps, arari natkva. Akhla minda gatskhadebuli da politikas arari agebuli am natkva. Gavi meurot ra tkva batonma daudoghlum, kho? Daudoghlum tkva ro ასახელებს საერთოდ იქ თურქეთის იმპერია რო უნდა აღზდეს, ქალაქებს ასახელებს, რომელიც უნდა შევიდეს, ბათუმიცა იქ და დამასკოცა და ბენღაზა და რა ვიცი კიდე. Და თან რას ამბობს, რომ ახლა ვიღაცები დაგვაბრალებენ, რომ ოსმალეთის იმპერიის აღდგენა გვინდაო და ჩვენო ევროპელებს ხო არ ვეუბნებით, რომ თქვენ ახალი რომაელები ხართ. Ანუ ამ კაცს ისიც კი არ ესმის, რომ Europa ეხლა გაერთიანებული Europa, ეს ერთმა ქვეყანამ კი არ გაერთიანა, ვიღაცამ კი არ მოისურვა და გაერთიანა, ეს ქვეყნები დამოუკიდებლად ერთიანდებიან და იქ ხედავ, ის გავიდა, ეს შემოვიდა, ინგლისი გადის, იქ სუ სხვა ვითარება და ეს სუ სხვა, ანუ ამ კაც ისიც არ ესმის, რაზია საერთოდ ლაპარაკი. Მაგრამ მე სხვა ამის და დაან იყროებს და იბრმავებს და თურქეთში რომ Osmaletis აღდგენაზე 24 საათი ლაპარაკობენ ოსმალეთის იმპერიაზე. Ვისთვისა ეს სიახლე? Მარტო იმათვის, ვისაც ყურები დახშული აქვს და არაფრის მოსმენა არ სურს. Პირდაპირ უთხრათ ბოდიშს ქიხით, ბატონ დავით, ჩვენ მაყურებელს უმნაც იმ ნაწილს უმნაც შეიძლება არ იცის, დავით ოღლუ, ყოფილი პრემიერ-მინისტრი თურქეთისა და მანამდე კი ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი უამრავი წლის განმავლობაში, ახლავთ ფუნდამენტალური წიგნის ავტორი. Turketis imperiis აღდგენის თაობაზე სწორედ აი პანთურქეთიზმი ეს არის დაფუძნებული მიგ თეორია მერე პრაქტიკა როგორი უნდა მოყვეს მას და ასე შემდეგ ეს ჩვენ ეთერში არეთხელ გვითქვია თქვენ ისით რომ ჩვენ თურქოლოგი მოყვავს ხოლმე პროფესორი ამისთვის რომელიც ამაზე ისიც თქვათ რომ ერდოგანიც ამის მიმდევარია ზუსტად ეს სურს ერდოგანსაც მთელი დღევანდელი ეხლანდელი მთავრობა ამის მიმდევარია, მეტიც ბატონი გიულენი, რომელიც ახლა ერდოგანი და გიულენი ერთმანეთს ტრები არიან, მაგრამ ისიც ამის მიმდევარია და საერთოდ უნდა ითქვას, რომ თურქეთში ძალიან ძნელია მოძებნო ადამიანები, რომლებსაც არ მოწოთ თურქეთის იმპერიის აღდგენის იდეა. Ამიტომ ტყუილი რა არის საფრთხეში, რამე მოვიტყუეთ, არ მიდის მუდმივი ლაპარაკი თურქეთში, რომ ბათუმი თურქეთია, მიდის. Არ მიდის მუდმივი ლაპარაკი, რომ თურმე ლაზები და წარმოიდგინე რომ ლაზები და აჭარლები თურქულ საიტებზე წერენ პირდაპირ. ქართველებიც არ ყოფილან, არამედ თურქული მოდგმის ხალხი ყოფილა. Ამიტომ მე გენეტიკურ ანალიზზე რო ვიწებ ლაპარაკს უმუდმივად. Ასე რომ იმ კლიპში რამე ტყუილი ვთქვით, საფრთხე რაშია. Იმაში რომ ჩვენ ვამბობთ სიმართლეს რომ ბატონი სააკაშვილი უმზადებდა და უმზადებს ბათუმს ჩასაბარებლად, აქ არაფერი საფრთხე არ არის, აქ ყველაფერი ძალიან მარტივია. Ბატონმა მიხეილ სააკაშვილი კლიპი გავიდა, ბატონი მიხეილ სააკაშვილი დაფრთხა შეშინდა, აამოქმედა ყველანაირი მექანიზმები და ბატონი გვარამიას განცხადებაც არის სააკაშვილის მოქმედების შედეგი, ახლა ანადოლიძეს შეიძლება პირდაპირ ვერაფერს ვერ უკარნახებს ბატონი სააკაშვილი, მაგრამ ვფიქრობ, რომ მისი განცხადება როგორღაც რაღაც ირიბად გამოძახილია ამის. Ანუ ნაც მოძრაობა მთლიანად აამუშავა მთელი თავისი შესაძლებლობები და ნაცნობობა და მეგობრობა და მთელი ამბავი მოაწყო. Არა, ჩვენ ამაზე არც ვღიზიანდებით, არც ბრაზდებით, არ არის პრობლემა.
კლიპს შევცვლით, ეხლა იმ კლიპს ამ ნაწილს მოუხსნით და ისევ მივიტანთ რუსთავიორზე, მაგრამ დავტოვებთ ნაწილს, რომ მიხეილ სააკაშვილი ციხეში იჯდება და ბატონი ადეიშვილი. მაინტერესებს მერე რა სიტყვის რუსთავიორი, მერე ალბათ ადამიანის უფლების დაცვის გამო აღარ გაუშვებს კლიპს. ეს არ არის პრობლემა. Მე მინდა დავასრულო, რასაც ვამბობ, მე პრობლემას ვერ ხედავ. Pretenziați că era mac pirda pirghetuit. Rustavi ori, da naționalul i moțra oba, da ce în vart, uzarmazari obscurlis, schoada s-o mhares. Ce în iertmanetis trebi vart. Ogondisi nici de cuehnis trebi țaria. Rustavi ori, aris, ce în dam im truli televizia, is nați moțra oba sem sa hurab, da hovel tu struli televizia, o da ce în am așa veciuit, da. Nu, cu იმ დენა ჩევეშვიეთ რომ აღარც უბრაზდები. ა ჩვენ აღარ უბრაზდებით ყოველ შემთხვევაში. თქვენ აბრაზდებით პირადად თქვენ ამბებზე თორემ ქვეყნის ტრობაზე ისე ბრაზდებით ეჭვი არ თქვა უნდა. იმ ზიანზე რომელსაც ქვეყანას აყენებს. შეჩვეულები და შეგუებული ჭირია ეს უკვე. არ სურს გაშვება რეკლამის, ნუ ამ ფორმით, ნუ სურს სხვა ფორმით მივაწვით. არ ხედავ ამაში პრობლემას. მე ვხედავ საფთხეს ბატონო დავით ერთ რამეში. საფთხე იმაშია თუ ხალხს არ ეტყვი ჯეშმარიტებას, არ ეტყვი სიმართლეს. Da, kurz roetris, ეთი ადგილი სიმართლის გაგონებაზე, ო იმაშია, საფთხე რომ არ მივიდეს ხალხამდე, ხალხ ჩვენ ხალხმა არ გაიგოს ის ამბავი, თუ რა ხდება. Არის ჩვენთან ბევრი ისეთი პოლიტიკოსი, ამ პოლიტიკის ახლომახლო მყოფი, აქტიური სამოქალაქო საზოგადოების წევრები, ეგრეთ წოდებული, რომლებიც აბცელებენ ესეთ იდეას, რომ ახლა თურქეთი არის ჩვენი მოკავშირე, ახლა თურქეთმა ბევრი ერთი მხრივ კაი საქმე გავიკეთა და ბევრი დახმარება გაგვიწია. მოდი ნუ ვილაპარაკებ ჩუ-ჩუ-ჩუ იმაზე, თუ ის რამესაც აფუჭებს ამავე დროს. Ну, ეს ხო ვიცით, რომ ესეთი პოზიცია ბევრს უკავია. Მე ახლა შემიძლია ვთქვა, სხვა შორის ფიქრობ, რომ გუშინდელი რეიტინგების მერე კიდე განსაკუთრებით გაბრაზდა რაც მოძრაობა. Ჩემი პოზიცია თურქეთზე ყველა მიცის, მე ამას არასოდეს არ მალავდი და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ნორმალურია საზოგადოებაში ხალხს უნდა ქონდეს სხვადასხვა პოზიცია. მე მიმაჩნია, რომ თურქეთი ჩვენი ისტორიული მტერი იყო. ისტორიული მტერი არის და ვთვლი, რომ არავით არის სიკეთე, არასოდეს ჩვენ არ გვექნება ამ სახელმწიფოსგან. ვთვლი, რომ თურქეთი არასოდეს არ იყო, არ არის და სავარაუდოდ ვერც ვერასოდეს ვერ გახდება, ვერც დასავლური ტიპის სახელმწიფო, ვერც ევროპული ტიპის სახელმწიფო და ვერავით არის სიკეთეს, ის ვერასოდეს ვერ მოგვიტანს ჩვენ. ეს ჩემი პირადი აზრია და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან ძალიან დიდი რაოდენობა ხალხისა, ძალიან ბევრი ადამიანი იზიარებს ამ ჩემ აზრებს. Da, ვფიქრობ, რომ არ ვიცი თურქ ხალხს, მე მგონი არაფერი მიწყენინებია თურქი ხალხისთვის და თურქმა ხალხმა ისე უნდა გითხრათ ქართველ ხალხს ძალიან ბევრი რამ აწყენინა. Და ნუ ვარამია ბოდიშს უხდის თურქ ხალხს, რატომღაც მოუხა, ეს მისი საქმეა, რატო უხდის ბოდიშს, ჩემი საქმე არა. ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ თურქეთმა აუცილებლად უნდა გაიგოს, რომ საქართველოში ის ვერაფერს ვეღარ გააკეთებს. ვერაფერს ვერ გააკეთებს ოსმალეთის იმპერიის აღდგენის კუთხით და ამიტომ ჩვენ ამაზე სულ უნდა ვლაპარაკობდეთ. თურქეთმა უნდა გაიგოს, რომ ჩვენ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში და ის აზროვნება, რა აზროვნებაც იყო მე-17 და მე-16 და მე-15 საუკუნეებში, ის აზროვნება დღეს ვეღარ გამოიმარჯვებს და მე მინდა ხმამაღლა ვთქვა, მე ვთვლი რომ თურქეთში თურქეთის ხელისუფლება და მართველი წრეები დღესაც იმ აზრებით ცოცხლობენ, რა აზრებითაც ცოცხლობენ და იმ იდეებით მე-15, მე-16 და მე-17 საუკუნეებში და ჩვენ უნდა გავაგებინოთ ყველას, რომ ამას ჩვენ არ შევეგუებით, ამას ჩვენ არ მივიღებთ და საქართველოსი ამას ჩვენ არ დაუშვებთ. მე მინდა თქვენ და კაბატონისაც გითხოთ, რომელიც გებავთ აიჩეთ ის საპასუხოთ. შეიძლება ჩეთ. თქვენ და ხო, მე მინდა რა გითხოთ ისით, აი ბატონო დავით ამბობენ, რომ თურქეთი ვერასდროს გახდება. თურქეთი შეიძლება, ნუ თუ თურქეთში არ არის ხალხი, რომელიც მას და მაინც არაპირებს არ საქართველოს მტრობას და რომელიც შეიძლება ჩვენი მომავალი მოკავშირეები გახდნენ იმ შემთხვევაში თუ მოხერხდა რამენაირად და ისინი ისევე მოვიდნენ ხელისუფლებაში. Როგორც მე მგონია, რომ ხა თქვენ მოხვალთ ხელისუფლებაში, ვინაიდან გუშინდელი რეიტინგები თავისთავად შეიძლება ჯობია სხვა რეიტინგებს, რომელიც აქამდე გამოქვეყნებულა, მაგრამ ჩემი პირადი შეფასებით, როდესაც მე ხალხს ვხდები ველაპარაკები და გძნობ იმ სითბოს, რომელიც მათგან გამომდინარეობს,
ჩვენი მაუწყებლობის მიმართაც, იმიტომ რომ თქვენ ჩვენი მაუწყებლობის დამფუძნებლები ხართ, მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენ მაყურებლებს შევახსენო, მინდა გახსენება სწავლის ისა ფუძეა და დედა, რომ თქვენ ბრძანდებით გმირები, ახალი საქართველოს, უახლესი საქართველოს ისტორიის გმირები ბრძანდებით და ჩვენ გმირებს კაიხანია მოკლებული ვართ. Მე ვიცი რომ თქვენ შეიძლება ეს ცოტა გეხამუშება და არ ქსიამოვნებთ და შემდეგ საყვედურიც მითხრათ ამაზე, მაგრამ ეს უნდა ვთქვათ და კიდე იმიტომ უნდა ვთქვათ, რომ რესპუბლიკური პარტიის ლიდერმა, პარლამენტის ამჟამინდელმა სპიკერმა ამაჩვენების მიმართ გამოთქვა აზრი, ხალხს მოუწოდა, რომ ნუ გავაკეთებთ არჩევანს, ნუ დავიყვანთ ამარჩევნებს გმირებსა და სხვებს შორის არჩევანის გაკეთებაზეო. და მე პირიქით მინდა, აი როგორც მოქალაქემ, უბრალო ქართველმა, თქვა, რომ როდესაც გვაქვს ეს ბედნიერი შემთხვევა, რომ არჩევნები ხდება გმირებსა და სხვებს შორის, რომელიც არ დავაკონკრეტებთ, უბრალო მოქალაქეები კი არა, შეიძლება ძალიან მავნე მოქალაქეები ბრძანდებიან და მავნე პოლიტიკოსები, სწორედ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ვის და ვის შორის ხდება არჩევნები. ამიტომ მინდა ის კითხოთ, რომ რამდენად ეს საერთოდ არ არის თურქეთში არავინ, ვინ შეიძლება ჩვენი მოკავშირე იყოს, ან ეხლა ან მომავალში. რაღაც სხვა თემაზე მინდოდა პატარა კომენტარი გამეკეთებინა. კარგი, ნებათ გააკეთეთ. ფეიერვერკის ხმა ისმის და რამდენიმე ტელემაყურებელმა მომწერა ხომ მშვიდობა თქვენ სტუდიაშიო და ფეიერვერკია და არავინ არ ისვრის. ვიღაცის დაბადების დღე. არა, შაბათქვირას წმინდაზე ხო ისვრიან ხო. არ ვიცი თურქეთში არიან თუ არა ის დემოკრატიული ძალები, რომლებსაც ესმით, რაზე ვლაპარაკობთ ჩვენ. იმიტომ რომ მართლა ერთ უნისონში ერთი აზრია ხელისუფლებაში. კი, და მიუხედავად იმისა, რომ ახლა ერდოღანი და გიულენი და სხვადასხვა მხარეს არიან და დაპირისპირებული არიან ერთმანეთთან, ისინი იყვნენ უახლოეს თანამებრძოლები, იდეაში მოკავშირეები ერთმანეთისა. და ეხლა გაიყო მათი გზები. აი, ალბათ ამ საკითხში არ გაყოფილა. ხო, ზუსტად. კაცი ცხოვრობს თურქეთში, თუ არ ცდები, ხო? დახლო. ახლა 60 მილიონ კაცი ყოველთვის იქნება ვიღაცა, ვინც კარგად, სწორედ და ნორმალურად აზროვნებს და მას არ მოწონს, მაგრამ ჩვენ უნდა სხვანაირად დავაყენოთ საკითხი. თვითონ თურქეთისთვის არ ვარ გაიგზა და ამას ეს ხალხი არ დაგხვდება, იქნება ეს. რა თქმა უნდა, ვიღაცა ნორმალური ხალხი იქ არის, როგორ არ არის, ვინ ამბობს, რომ არ არის, მაგრამ მე სხვა რამე მაგალითი მომყავს, სხვაი დააკვირდით. ამასაც აქ არავინ არ იმეორებს, იმიტომ რომ ჩვენ ხო საერთოდ სამწუხაროდ რაღაცა უბედურებაში გვჭირს. ახლა ცუდის თქმის არ შეიძლება, ცუდის თქმა თურქეთზე, რატომ ვინ დაგვავალა? 22 ქურთების 22 გენოციდი ხორციელდება თურქეთში. გასული 1000 წლის განმავლობაში თურქეთმა 27 ჯერ მოაწყო ქურთების გენოციდი. 27 ჯერ. ეხლა არის 22. ქართველების გენოციდი შეიძლება უფრო მეტ ჯერ მოაწყო, მაგრამ რითი გჯობიან? კარგი გაგებით, ეხლა ქურთები, სომხები, ისინი ითვლიან თავის გენოციდებს, ბულგარელები. ჩვენ არა, ჩვენ არაფერს არ ვიტყვი. ბერძნებიც ითვლიან. ჩვენი სისხლით გაივსო შავი ზღვა, მაგრამ ჩვენ არ დაგვითვლია და ისინი ითვლიან. 27 გენოციდი იყო და ეხლა მოხდა 22. ეხლაც მიმდინარეობს, პირდაპირ მიმდინარეობს, ქურთებს ებზვის თურქეთის სახელმწიფო. საკუთარ ქალაქებში, თურქეთში, საკუთარ ქალაქებში, სადაც ქურთები ცხოვრობენ, ბომბებს აფეთქებს. ეს ყველა მთელმა მსოფლიომ იცის. საქართველოში პატივცემული რუსთავი II ან ანადოლიძე ან ვინმე ხმას არიღებს ამაზე, არავინ არაფერს არ ამბობს. CNN-ი გვაჩვენებს, ევრონიუსი გვაჩვენებს, მაგრამ ხმას არავინ არიღებს. მე სხვა რამის თქმა მინდა. აი ამ პერიოდში, როცა ასეთი ტრაგედია და უბედურება ხდება თურქეთში, ძალიან ცოტა ხალხი შეიძლება იქ 300 კაცი აპროტესტებს ამას. ანუ თურქეთში ფართო საზოგადოებრივი მოძრაობა, აი რომ გამოვიდეს 100,000 კაცი და თქვა ასე, რომ რას ვაკეთებთ ხალხო, ეგეთი რამ არ ხდება. ეს რაზე მეტყველებს? ეს იმაზე მეტყველებს, რომ საზოგადოების უმრავლესობა ამას ამართლებს, ან თუ არ ამართლებს ეთანხმება და მშვიდად, რომც არ ეთანხმებოდეს, ჩუმად არის. ან შეიძლება იმდენად დიდი შიშის ფაქტორია, რომ ვერ ბედავენ ამას ღიად რო განა. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს სახელმწიფო არის უმძიმეს ვითარებაში. მაგრამ უმცირესობა როა უეჭველო. და გაგრძელდება ეს ვითარება, კიდე კაცმა არ იცის რამდენი ათწლეული გაგრძელდება, ჩვენ ეს არ ვიცით. გავარესდება. ვფიქრობ, რომ გავარესდება, უარესდება. ამიტომ ჩვენ არ შეიძლება იქიდან არაფერს იკეთეს ველოდოთ. არაფერი არ იქნება იქიდან, ცუდ, კარგი. არაფერი.
ეს რაღაც თეორია, რომელიც მოვისმინე ეხლა, რომ თურმე თურქეთი არის ხიდი ჩვენი ან ნატოსთან, ან ხიდი ჩვენი ევროპასთან, ან ხიდი ამე, ნუ მე მსგავსი სისულელე, აი საერთოდ ვერც წარმომიდგა, არამარტო არ მომისმენე, აი ასეთი სისულელის მოფიქრება და თქმა კიდე როგორ შეიძლება. Როგორ შეიძლება იყოს ჩვენი ევროპასთან ხიდი თურქეთი? Მე ბევრჯერ მითქვას, რომ პირიქით შეიძლება, მაგრამ მე მგონი მე ბევრჯერ მითქვას, რომ რასაც დღეს ქვია ევროკავშირი, ეს ორგანიზაცია სხვა სახელწოდებებით პირველად 1948 წელს შეიქმნა. Მერე შეიცვალა, 51 წელს ერქვა რაღაც ნახშირის და 58 წელს ერქვა, მე მგონი ეკონომიკური თანამეგობრობა, მერე რაღაც ფოლადის და ნახშირის კავშირი. საერთო ბაზარი. Მერე საერთო ბაზარი, მერე კიდე 57-ს, 62-ს, 72-ს, 79-ს, უკვე აღარც 92-ს, 94-ს. ეს ორგანიზაცია სუიცრებოდა. Აი, რეალურად 92-ს და 14-ს კი არა, დღევანდელი ევროკავშირი უფრო ალბათ 97-ან 18 წელს ჩამოყალიბდა, აი რეალურად. Მაგრამ ამას ახლა რა მნიშვნელობა აქვს? აი 58 წლიდან მოყოლებული ეს თურქეთი არის ასოცირებული წევრი. 50 წელი გავიდა თუ მეტი და ვერაფრით ვერ გაწევრიანდა ამ ორგანიზაციაში. Რატო? Იმიტომ რომ ყველა იმ ქვეყანას ერთი პერიოდი საერთოდ 6 ქვეყანა იყო, ხო, ევროპული ძირითადად, მე 8 გახდა 10, 12 და ასე შემდეგ. Იმიტომ რომ ყველა იმ ქვეყანას და იმ მთავარ 6 ქვეყანასაც ყოველთვის ესმოდა, რომ თურქეთი არ არის ევროპა და აზროვნება, აზროვნება ხალხის იქ არ არის ევროპული. Ამიტომ არავინ არც დაარღებულობს. Ჩვენ პირდაპირ უნდა ვთქვათ სიმართლე, რომ ერთადერთი რის გამოც თურქეთი აღმოჩნდა ნატოში, იმიტომ რომ რუსეთთან დაპირისპირება იყო და აქ იყო სხვა, არავითარი შანსი ცხოვრებაში მათ არ ჰქონდათ, რომ სადმე აღმოჩენილიყვნენ და ჩვენთვის როგორ იქნება კავშირის უშუალო მეზობელი, როგორ იქნება საზღვრები? ჩვენთვის რაიმე ხიდი თურქეთი. არაფერი ხიდი არსად არ იქნება და დიდი საფრთხე უნდა იყოს ახლა ამდენს თურქეთზე ნუ ვილაპარაკეთ. პრინციპში სათქმელი ვთქვი მე. ყველაზე ცუდი ის არის, რომ საქართველოს